თქვენი ყურადღება მინდა მივაპყრო ორ გარემოებას. პირველი იმას, რომ სახელმწიფო თანდათანობით სრულ იზოლაციას ახდენს საკუთარი თავისა სასწავლო პროცესისაგან და განსაკუთრებით ამ პროცესისაგან სკოლებში. სხვას არაფერს არ ნიშნავს, გაუქმება გამოცდილება. სახელმწიფოს არ აინტერესებს, როგორი განათლებით გამოვლენ სკოლიდან მოსწავლეები. მას მაინდამაინც არც ის აინტერესებს, უმაღლესში პირველ ან მეორე საფეხურზე რა ცოდნით ამთავრებენ სტუდენტები. ეს ყველაფერი არის, ასე ვთქვათ, მინდობილი ველურ კაპიტალიზმს და ბაზრის ბუნებრივ მოთხოვნებს. შედეგი არის ის, რომ უმაღლეს დამთავრებულთა აბსოლუტური უმრავლესობა ვერ ნახულობს ვერანაირ სამსახურს, არამხოლოდ იმიტომ, რომ ადგილები არ არის, არამედ იმიტომაც, რომ მათი დონე განათლებისა, მომზადების დონე არ შეეფერება სასურველს. ამიტომაც მერე იწყება ასეთი რამ, როგორიც არის რაღაცა სპეცკურსების დამთავრება, რაღაც სპეციალური საბუთების აღება, რომ ოცარი დამატებით კურსები მოისმინე, თუ პრაქტიკა გაიარე. თქვენ ამას ყველანი ნახავთ. თუ კარგად დააკვირდებით, ნებისმიერ ოფისში გამოკრულ შესაბამის ცნობებს. ყველაზე უფრო თვალსაჩინო ადგილას. შედეგი არის ის, რომ არაპროფესიონალიზმა წალეკა ქვეყანა. ყველგან, ყველა რგოლში. სახელმწიფო მართვაში. შენებლობაში და არა უბრალოდ ვთქვათ, აშენების ტექნიკაში, არამედ სტრატეგიის დაგეგმვაშიც. აი, სულ ახლა ხალხს დატრიალებული ტრაგედია, ამგვარი სტრატეგიის არქონის შედეგია. ეკოლოგიურ პრობლემების მომატებაში. კი ბატონო. უამრავ პრობლემაში, ვთქვათ, სოფლის მეურნეობაში და ასე შემდეგ. სპეციფიური პრობლემებია ჰუმანიტარულ მეცნიერებებში. ყველაფერზე ლაპარაკი შორს წაგვიყვანდა და ამდენი დროც არ არის. ეს ყველაფერი არის იმის ბრალი, რომ შესაბამისი ცოდნა ადამიანებს არ ეძლევა თან ქვეყანაში. ამიტომაც ბუნებრივია, რომ ოდნავ მაინც მოდომებული ადამიანები, ახალგაზრდა ადამიანები მიდიან ამ ქვეყნიდან და სხვაგან ცდილობენ როგორც განათლების მიღებას, ისე სამსახურის მოძებნას. ამას ტვინების გადინება ქვია სხვანაირად და ეს სახელმწიფო სტრუქტურების მოქმედების ნებსიდან უნებლიე მოქმედების შედეგია. ფაქტორის სპეციალურად ჯერჯერობით არ ვიცი ამ საკითხზე საუბარი, მაგრამ მინდა ერთ პუნქტს გამოვახმაურო NDI-ის გამოკითხვისა, რომელიც ამტკიცებს, რომ ამ ქვეყნის მოსახლეობის 85% თანახმაა და მოითხოვს საპრეზიდენტო არჩევნების პირდაპირ წესით ჩატარებას. დაუშვათ, სტომილება არის არა 2-3%, არამედ 10-15%. მიუხედავად ასეთი სტომილებისა, 70% მაინც სახელზე გვექნება იმ ადამიანებისა, რომელიც საპრეზიდენტო არჩევნების პირდაპირ წესს უჭერს მხარს. მაშინ კითხვა ისმის, როდესაც ხელისუფლება საერთო-სახალხო განხილვას ატარებდა კონსტიტუციის პროექტისა,
ვისთან განიხილა აი ეს უმნიშვნელოვანეს საკითხი? პასუხი მარტივია: არავისთან, საკუთარი თავის და კლიენტელისტურად განწყობილი ადამიანების ძალიან ვიწრო სეგმენტის გარდა. ეს არის არამხოლოდ თვითმოტყუება, არამედ მოსახლეობის მოტყუება. ასეთია ჩვენი ხელისუფლების ხელწერა და ამას რამე უნდა ეშველოს?